Это же надо так все. ბედნიერია იმით, რომ ჩამოსული იყო ჩვენი ორკესტრი, უკრავდა ჩვენი სოლისტი, დირიჟორობდა ჩვენი დირიჟორი და ეს, რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნოა. რაც შეეხება შესრულებას, მე მგონი ძალიან კარგი შესრულება იყო და მე კარგი შესრულებები არ მაკლია და ყოველთვის მიმაჩნია, რომ აი ეს ბოლო, რასაც ვისმენ ხოლმე, არის საუკეთესო. აი შემიძლია ვთქვა, რომ დღევანდელი შესრულება იყო ერთ-ერთი საუკეთესო. ეს იყო ფანტასტიური ენით აუწერელი კონცერტი გერმანელმა მაყურებელმა ბერლინში. პატივი მიაგო ბატონ გია პანჩელს, მსოფლიოში ცნობილ აღიარებულ ქართულ კომპოზიტორს და ამით ქართულ კულტურას. დღეს იყო ქართული კულტურის კიდევ ერთი გამარჯვების დღე და მე ბედნიერი ვიყავი, როცა ვუყურებდი ამ დარბაზში მყოფ მაყურებელს, რომელიც ფეხზე ამდგარი დიდი ოვაციებით ხვდებოდა ამ უდიდეს ხელოვანს და უდიდესი ქართული კულტურის წარმომადგენელს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ქართული კულტურის შესახებ მთელმა მსოფლიომ გაიგოს და მე იმედი მაქვს, რომ ასეთი კონცერტები, ასეთი წარმოდგენები ქართული ხელოვნებისა, ქართული კულტურისა ჩვენ გერმანიაში კიდევ ბევრჯერ გვექნება. მე მინდა საქართველოს საელჩოს სახელით ძალიან დიდი მადლობა მოახსენო ბატონ გია პანჩელს, რომელიც სამორძანდა აქ და რომელმაც თავისი აქ ყოფნით კიდევ ერთხელ გამოხატა ქართული კულტურისადმი მისი დამოკიდებულება, გერმანელი მაყურებლისადმი მისი დამოკიდებულება, რაც იმ მრავალ რიცხოვან საზოგადოებაში და ოვაციებში ასევე იქნა ახმული გერმანელი მაყურებლის მხრიდან. მე მაგალითად ვერ წარმოვიდგენდი, რომ ჩემს ყველაზე ძვირფას ადამიანს, ვინც დამრჩა ქვეყანაზე, დაბადების დღეს და იუბილეს ბერლინის კონცერტ ჰაუზის სცენიდან ჩემს უძვირფასეს ორკესტრთან და გიორგისთან ერთად მივულოცავდი სტიქსის შესრულებით. ეს ნაწარმოები ჩემთვის ისეთი ძვირფასი და ორგანულია, მის დაბადების თანამონაწილე ვარ, იმიტომ რომ თავის დროზე 99 წელს მე ავტორის სურვილით მის პრემიერებზე ვუკრავდი ფორტეპიანოს პარტიას. ანუ სტიქსი გაჩნდა მაშინ, როდესაც მეც ამ სამყაროში ვიყავი და აი გავიდა უკვე რამდენი წელი, ბევრი წელი გავიდა და დღეს ვარ ამაყი, რომ ბერლინში გავხსენით ეროვნულმა ორკესტრმა საიუბილეო სეზონი დიაკანჩელის, რომელსაც ძალიან ბევრი საინტერესო გეგმა და ღონისძიება ახლავს მომავალში.